Radikalurat sva tamashi gvelodeba su ramodeni metreshi. Atkma unda kargia, ganzqoba shevikmenit am mogebit, kargia ro didi angashtmoget, imtoro es kide upro plus bichebs tavis da ai upro damajerebeli gaxtebian da tsaslvis tsi zalyan kargi iqo eseti tamashi. Madloba minda utra im ჩერიცხოვან გულ შემატკივარს ვინც მოვიდა მხარი დაგუჭირა კომაგებს მთელი თამაშის განმავლობაში არ გაჩერებულან და ანუ ძალიან კარგი განწყობა შეგვიქმნეს სკამზე ყველას ასე რომ კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა იმისთვის რომ აქამდე მოведით ფეხბურთის ფედერაციამ ყველაფერი შეგვიქმნა იმისთვის რომ ჩვენ კაი განწყობით გავიმგზავროთ ჰოლანდიაში ასე რომ დანარჩენი უკვე ჩვენზეა კიდევ ერთხელ ვიცით დაწუნებული ვარ რომ ძალიან რთული გზა გველის მაგრამ ეს რთული გზაც ფიქრობს ასე ამონო იქნება, იმიტომ რომ აქამდე რომ მივედით. ძალიან სერიოზული მზადება მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნუ ევროპის ჩემპიონატია, ძალიან რთული მეტოქეები გვეყოლება, აზერბაიჯანი, ბოსნია და ესპანეთი, ნუ ძალიან რთული თამაშები გველოდება და ამისათვის ფიქრობ, რა თქმა უნდა, საჭიროა კარგი მოსამზადებელი, რაც ფიქრობ, რომ წარმატებით გავიარეთ, ორი ამხანაგური თამაშიდან ორივე დამაჯერებლად გავიმარჯვეთ და ვფიქრობ, რომ საქართველოს ნაკრები მზად არის ევროპის ჩემპიონატისთვის, რომ ანახოს თავის შესაძლებლობები იქ რა შეუძლია.